ადამიანი მარტოობის ფილოსოფიას ვერასოდეს ეგუება. ეს ალბათ შეუძლია დიდ მოაზროვნეებს და დიდ ხალხს, ვისაც სხვანაირად ესმის სამყაროს განცდა. ჩვეულებრივ ადამიანებს უყვართ ის ადგილები, სადაც უფრო თავისუფლად გრძნობენ თავს. Ურარტუსთან შემოხდი მახვილით და როცა ერთ დღეს ქანაანის მთებშიც გაწვიმდა. კარგია, მაგრამ სტატია ძმაო, დიდო სტატია. უფრო მეტად ტირდებათ ის ადგილი, ის სამყოფელი, ის სამეგობრო, ის გნებავთ დაწესებულება. ეს არის ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ადამიანისათვის. მე კავკასიური სახლი ერთ-ერთ ასეთ დაწესებულებად მიგულვია იმ თავითვე და ეს მე კარგად ვიცი სხვამ თუ არა, საიდან მოდის და როგორი გაგრძელება ქონდა მერე. აი მე ამას ყველგან ხმამაღლა ვამბობ ქალბატონ ნაირა გელაშვილის დიდი მეცადინეობით, იმისთვის რომ აქ ცოტა სხვა სიტყვაც არის, სხვა სიყვარული. ამ სახლის ის ღონისძიებები, რაც სასწაულებრივად საჭიროდ მიმაჩნია მე პირადად და არა მხოლოდ მე, ბევრია ისეთი, რომელსაც ეს შესანიშნავად ესმის, ამისი მნიშვნელობა ამ სახლში რაც კეთდება. მე გულისხმობ შეხვედრებს, მე გულისხმობ არაჩეულებრივ გამოცემებს და რაც მთავარია ნავთ საყუდელს ისეთი ხალხისას, რომლებსაც ესე იგი რაღაცა სამყაროსეული ფორიაკი ცოტა სხვანაირად ეხებათ ხოლმე და რაღაცნაირად ეჭვის განცდები მათთვის უცხო რამ არ არის. ისინი ყოველთვის რაღაცა სათნოებას, რაღაცა სითბოს, თანალმობას, რაღაც გამხნევებასაც კი გრძნობენ ამ სახლში ყოფნის დროს და იმ ღონისძიებებით არიან ყოველთვის მადლიერნი და ამდენად ეს დიდად მნიშვნელოვანია. მე იმასაც კი ვიტყვი, რომ ესე იგი პატარა სახელმწიფოს დემოკრატიულ როლს ასრულებს ეს სახლი. ეხლა ჩვეულებრივ ვამბობთ ხოლმე, რომ დაბადებული ადამიანი თვითონაც უნდა იყოს რაღაცნაირად მზესავით, იმისთვის რომ ჩვეულებრივ ხომ სინათლეს და მზეს შეუნატრით ყველა და უშურველები უნდა იყოთ ყველას მიმართ, ყოველ მხრივ. ეს აურა უნდა იქმნებოდეს შენს გარშემო ისევე, როგორც აი რაღაცა, ალბათ ესე იგი ძალიან ძალიან პატარა ნაწილი კი იმ სიტყვაში და იმ რომელსაც ქვია მზე, რომელსაც ქვია ადამიანური ურთიერთობა. ამ სახლში მაგალითად მე ბევრი რამ ამდაგვარი იგრძნია და განმიცდია. ვიც საიდან მოდის ეს დიდი მეცადინეობა იმისა, რომ ადამიანმა აქ თავი კარგად იგრძნობს და როგორ ხდებოდა პირველივე ნაბიჯებიდან, როცა ჩამოყალიბდა ოთარნოძიას თავკაცობით ისეთი დიდი დაწესებულება, რომელსაც ხატრული თარგმანისა და ლიტერატურული ურთიერთობების მთავარი სარედაქციო კოლეგია ერქვა. ამისი გაგრძელება ოთარ ნოდიას ტრაგიკული წასვლის შემდეგ რაღაცნაირად ვერ წარმომედგინა თუ ასე მაღალ რეგისტრში რაღაცნაირად ესე იგი განხორციელდებოდა და იმ კვალს გაყვებოდა, რასაც მე აქ ამ სახლში ვგრძნობ ყოველთვის. ეს ჩვენთვის დღესასწაულია. ჩვენთვის დღესასწაულია, დიდი დღესასწაული, რომ იცხოვრა ადამიანმა. აი ესეთი დიდი სისხლსავსე ცხოვრებით იცხოვრა, დიდი შემოქმედება ჰქონდა და აი ასეთნაირად ესე იგი დაგვიტოვა თავისი დიდი მემკვიდრეობა შვილებს და შთამომავლებს. Oh!
არ შეშრობია ჯერაც მელანი ბრძანებას, გერნი, დათნი, მელანი, სპილო, აქლები, კობრა, თურები, რა ჩამოთვლის ყველას, მიხედვით მათი დამსახურების გუნდი და გუნდი, ქორო და ქორო, ჯილდოვდებიან მედლით, ორდენით, და იცით რისთვის, მალოროდემდი, მოთმინებისთვის. მოთმინებისთვის მხოლოდ ამ ბოლოდ. იდება შენ და ღმერთ. აქ არის დაბადებული თვითვაჟაფშალო. ეს გუმბერაკლი, ესე იგი კაცი, ადამიანი, რომელმაც ესე იგი მხოლოდ აი, მხოლოდ რომელსაც შეეძლო თავის საზრუნავ გაჭირვებულ, ესე იგი ყოფით ცხოვრებაში, სოციალურ გაუსაზრის პირობებში, ეფიქრა და ეღვაწა და შეექმნა ისეთი ნაწარმოებები, რომლებიც ესე იგი ტოლს აუდებს არაფერს. და ჩემთვის რა არის მთავარი ისიც, ჩვენს ქვეყანას, ჩვენს სამშობლოს ჭირდება ის განცდა ადამიანური ურთიერთობებისა. განურთევლად, განურთევლად ყველას, ესე იგი, რომელ კონფესიას ეკუთვნის კაცი, რა წარმოშობისა არის, ვინც კი არის ამ ქვეყნის შვილი და არა მხოლოდ ამ ქვეყნის შვილი, ამ ქვეყნის სტუმარი, კეთილის მსურველი. აქ რომ აურა არსად ისეთი მე პირადად არ მეგულება. Знаю. Утихнет волнение. День будет тёплый и ясный. Пусть это только мгновение. Но ведь они так прекрасны. Шемуд комис карри. ყვითელ მერნებს მიაგებლებს, სადმე ერთად შეხრის ნერმე, აწყვეტს ნერვებს, აგონიით ისეც დაფეთებულ მერნებს, სულით სულს ხდის შესადარი. სიყვარულისაც გეტყვი, ერთად გეტყვი, ჩემი მკვლელად, ჩემ დამდაგდო, რხევით ჩემს კარზე ნუდა ყავ, ჩემო დამწელო აბედო. ხიდის ოსტატის შვილი ხარ, რა იქნებოდა საბედოდ შენსა და ჩემ ტუჩებს შორის, ჩვენ სიცარცხე დაგავედო. უნდა ამ სიცარცხელას გაუბარდოს, ამ სიცარცხელას. ერთ გეტყვით ახლა, რომ ქალბატონ შანას აი ასეთი მოკლემეტრაჟიანი ფილმი, სადაც აქტიურად სულ ყოველთვის მსხვილ პლანშია გადაღებული და სხვანაირად არ შეიძლება, როცა უჩვენებენ თოჯინებს, მისი წაყვანა ამ ფილმისა თავიდან ბოლომდე, არა, ცოცხალი პერსონაჟი თვითონ არის აბსოლუტურა და დანარჩენები არიან სწორედ აი მსულიერების მატარებლები, რომლებიც შეიქმნა ამ ოჯახში ქალბატონი ჟანასა და ბატონი კარის დათხილების. You're all that I desire. Sense voice, I kiss you. My heart is yours. Shinaur. No problem. Akabis armtnobi. Tkui. Nakhe mikhavda. Ert jomart. Kadis tuch kvilma. Mialma sada. Mikhavda. ისეთი იყო, იტყოდი, რა კალმით ამოიხატა, კვდას კერჩი ჩაიხუტებდა და ცოცხალს ამოიყვანდა. ადამიანმა კი უნდა იცოდეს, რა თქმა უნდა, და ადამიანმა იცის უკვე, რომ
მოკვდავია. მაგრამ სიცოცხლის გზის გაულა იოლი და ისე თაქეიფა კაცის ბუნებაზე რო არ არის დამყნილი, ეს ყველა მარიცის. სადაძევს ნეტავ. სადაძევს ნეტავ. სადასვენია ის ლოდი ახლა. უბრალო ქვად თუ ბრწყინვალე სვეტად რომ დაადგამენ ჩემს ობოლ საფლავს. დღეს აქ ვაღამებ, ხვალ სხვაგან ვათევ, ამა სოფელში მწირად დაუდივარ. რა იცის კაცმა ეგები სადმე იმ ლოდზე წუმჯდარ ვარ და მიდარდი. აქანი აქანი ვურ ჯა ნიშიმ ზამა განქარდა უკვე როსმე ნამოღერი ნაოცნებარი ჟამი ლაღობის გადავიყარე მხოლოდ ნაღველი თუ შემრჩა გულის ფუჭი ნაყოფი დაიმსხორა ხელით ავის მოსურნის ჩემი ბავშვობის ოქროს გირგვინი აწვსი წუხარი და მარტოსული და ველი როდის მოვა სიკვდილი ასე სტეპ და სტეპ როს აღრენელი ქარბუქი ნამქრავს ახლა და მოთობილს განძართულ ხეზე ობლად შთენილი ცახცახებს ხოლმე მხოლოდ მოთობილს Ma davide ne tore, i cabarci quella, a te mi tolevi, a te mi tolevi.